მოგესალმები. Șabat 16 საათზე იმედის ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმუნიტეტი. Ჩვენ კი მისი წამყვანები ექიმები ნინო ნადირაძე და გიორგი ჩიჩუა ვართ. Დღეს გადაცემაში ქალის უროლოგიურ პრობლემებზე ვისაუბრებთ. Სტატისტიკის თანახმად ყოველ მეორე ქალს სიცოცხლეში ერთხელ მაინც გამოუცდია საშარდე გზების ინფექცია, რომლის ყველაზე გავრცელებულ ფორმასაც ინფექციური ცისტიტი წარმოადგენს. Urologiur დაავადებებს შორის კიდევ ერთი ყველაზე ხშირი და აქტუალური პრობლემა შარდის შეუკავებლობა. Ამ დაავადებების მქონე ქალების ცხოვრება ძალიან რთულია. Ზამთრის სეზონის დათკომასთან და ტემპერატურის კლებასთან ერთად კვეთრად იზრდება ვირუსული თუ ბაქტერიული რესპირატორული ინფექციებით ავადობის სიხშირე. Ცივი სეზონის დათკომამდე მნიშვნელოვანია სასუნთქი გზების ვირუსული და ბაქტერიული ინფექციების საწინააღმდეგოდ პრევენციული ღონისძიებების გააქტიურება და ინფექციების შესახვედრად ჩვენი იმუნური სისტემის სათანადო მომზადება. Გადაცემის მეორე ნაწილში სწორედ ამ თემაზე სასუნთქი გზების სეზონური ინფექციების პროფილაქტიკაზე ვისაუბრებთ. Და დღეს ჩვენი სასაუბრო თემებია: საშარდე გზების ინფექცია ქალებში, ცისტიტის მკურნალობა, შარდის შეუკავებლობა და მისი ძირითადი ფორმები, უროლოგიური საფენების გამოყენება უნებლიე შარდის დროს, როგორ დავიცვათ თავი სასუნთქი გზების სეზონური ინფექციებისგან. Და ამ თემებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ბატონი ალექსანდრე ხელაია, უროლოგი, ანდროლოგი, მედიცინის დოქტორი, შარდის შეუკავებლობის ექსპერტი. Მარე ზახარ ბიელო მდგომარეობაში არის ქალბატონი და ამისი უპირველესი მიზეზი სამწუხაროდ მათი ანატომია არის. Და ქალბატონი ნანა გალობლიშვილი, ალერგოლოგი, მედიცინის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი. Ცივი სეზონი გახლავთ სწორედ ხელსაყრელი გარემო ამ ტიპის ინფექციური აგენტების გამრავლებისთვის. Და რა თქმა უნდა, წესისამებრ გიორგი სანამ სტუმრებს მოვიწვევთ, შეგახსენებთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. Გადაცემის სპონსორია GM Pharma. Ის წარმოადგენს საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანიას, რომლის მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური საკვები დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნებს და საქართველოს GMP-ს სერტიფიცირებულ საწარმოებში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. Და ჩვენი გადაცემის პარტნიორია წყალი მთის. Წყალი მთის იცხოვრე სრულყოფილად. წყალი მთის მათვისაა ვისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით. Და გადაცემის პარტნიორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Კატარაქტის მკურნალობაში ოფთალმიჯი იყენებს მხოლოდ ამერიკული კომპანია ალკონის პრემიუმ ხარისხის და ძვირადღირებულ ბროლებს. კლინიკის გადაწყვეტილებით ალკონის ბროლები გამოიყენება საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში პაციენტისთვის დამატებითი გადასახადის გარეშე. Ახლა კი დადგა დრო ვისაუბროთ ქალებში ყველაზე გავრცელებულ უროლოგიურ პრობლემებზე და მოვიწვიოთ უროლოგი, ანდროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, შარდის შეუკავებლობის ექსპერტი ბატონი ალექსანდრე ხელაია. ბატონ ალექსანდრე, ხოლმე. ყოველთვის მიხარია თქვენი სტუმრობა. მადლობა. ძალიან საინტერესო რჩევები გაქვთ ხოლმე ყოველთვის და ამომწურავ ინფორმაციას აწვდით ჩვენს მაყურებელს მათთვის ყველა საინტერესო კითხვაზე. მადლობა დიდი. სხვათა შორის წინა რეიტინგიდან გამომდინარე ამ თემას ჰქონდა საკმაოდ მაღალი გამოკითხვის შედეგად ძალიან მაღალი გამოხმაურება და რეიტინგი და ამიტომაც გადავწყვიტეთ ისევ მოსულიყავით ჩვენთან გადაცემაში. Ერთ მხრივ მიხარია, რომ მეტ ადამიანმა მიიღო ამაზე ინფორმაცია, მეორე მხრივ ძალიან მწუხარ, რომ ესეთი რთული სოციალური პრობლემა არის შარდის შეუკავებლობა და პრაქტიკულად ადამიანის პარალიზებას იწვევს, სოციალურ პარალიზებას. დღეს მეტად გვექნება საუბარი საშარდე გზების ინფექციებზე, რომლებიც ქალბატონებშიც, მამაკაცებშიც საკმაოდ გავრცელებულია და პირველი კითხვა იქნება, ქალბატონებში უფრო მეტად ხდება საშარდე გზების აღმავალი ინფექცია თუ მამაკაცებში და საერთოდ რა დაავადებაა ეს? Საშარდე გზების ინფექცია არანაკლები აქტუალური პრობლემა არის უროლოგიაში. ეს არის ბაქტერიული ინფექცია და ბაქტერიული ინფექციების შორის ერთ-ერთი მოწინავე პოზიცია უკავია. საერთოდ ზოგადად ბაქტერიებს ესეთი რამე ახასიათებთ, მათ უყვართ ლორწოვანი მსგავსი და ლორწოვან გარსზე მიმაგრება. სტატისტიკას არ შეხება ქალს და მამაკაცს, შეფარდება კატასტროფულად, განსხვავდება 1-86-ზე.
calbatonebi, samsohrot, am situația și zalian, liderebi, arian, achidan gaum din are. Esari zogodat, egresul de bolică, autul lebe să aștepte zebis infecția. Tu problema cu aușuen, reagați gargol, tel rigurologiu, problema asta în ic, stentit gaz, cateterit gaz, kencebi arista, es șemnec de moșar lui Dargova, es probleme pe oribeși, tanar deba. Magram, aeseni rogadau tot test, reagați gargol, urologiu, probleme bi. Ierti, otmos de extern. Uzar mazari, are zahar bielum gumariu bașieri calbatoni, da, misiu pirole semizezi, samsohalut mati anatomiaris. Mocle, 6 de nimili, misi siahlove, iset, samsoharut, ceale și da, vizure vulgare, mostan, rogoritaris perianal ruzona, rogoritaris sașoșe sasoli, sivce zona, da, periuritral ruzona. Sadat, țalien didi brzola mim dinariovs, ketilda, vorot bacterie pșoris. Anu es manzili aris mocle, calbatonepsi, care bosada, șardis bușoris, vidrept, quat, mamacatsepsi. Dia, sadgat, sami 8 cm, quat, hauton tanda, te oxmeti, 13 cm, mamacatsan, mi-o artepit. Batonu Alexandre, modit, nilnela miuhoet anatomias. Davit, quat, cistit, ra, sihșirit, hudeba, es patologia. Dar aris, ziritari, galozoi, mizes. Zogat, sașa de exemplu, infecție, sadgat, da, hlo, 8% adgens ambulatorul urologiur practicaș. Alien, didi procent iaris, da, calotonepsi, albat, utanab deba, liderii poziții iaris, nu șileba și adgens oameni dau deba, utanab deba tesez. Am zis, adimize zi, aris, is procesi, romel, džerkide, natla și itzeba. Numărul piroli, sașa de exemplu, scamuțovi infecția, bacteria, ეს არის ნაწლავი შხირი და თავად სათაური სახელი ამ ბაქტერიისა განაპირობებს რომ ის პირველად აღმოაჩინეს ნაწლავში. ნაწლავის შხირი ასე თქვა თუ შეიძლება ესე ითქვას, არის შოლური კომენსალი, ის იქ ბინადრობს, იქ ის ცხოვრობს და იქ რაღაც გარკვეული ფუნქცია მოვალეობა მას ევალება. Მაგრამ ეახნიშული ბაქტერია განიცდის რაღაც გარკვეულ მუტაციას, ძალიან ძნელია ახლა წარმოიდგინო რა განაპირობებს ამას. Ai am egresul de bul, abmeci de gul și ceadzie bisce de gat, ragaz garcoli, factore bia, mocine, ramace și leba, amis mize zihos, și rate și leba geneticuri zihos, imitro mahal gazda gogon, asta nu este problema romic, că ba, cuen ce leba romovicit hot, de da stan, te ida stan, bebi asta, îți gau se problema ce e leba copilic. Da, tel riki garcoli geneticuri, momente bicea canapirobes. Așa se. Mohta am bacteriei mutația, da, isitreps, mogzaurobas, natlavidan, gamotis garet, perianalur zonași, mere gaiuli sașus da, huteba, ahlos zalian, am 6 de ne miltan ahlosaris. Ragați momenti, isic cacredeba, da, mere itreba și negiram, gogona itreps, scăsobriva tactul scorobas, radcom de manam de ce izleba ihos, ragați ertiorii. Gamțoeba, magram episoduri gamțoeba aris, tu gogona sagas garkoli gamitarebis manki aus, ki metat aris es gamuhatuli, magram tu arali aranitari manki gamitarebis, eludeba, asta tu cat fiziologia, asta se opriu schorobis datskabas, asta se opriu schoreba, talian sulis sașos floras, da, sașos floris, șesluat, telirigi atasimize zis gamo, arceau mai devreme, magaši ganapirobepsi mazrom. Bumi aris am natlavis chiris bacterii zdis, da, ertederti gza, sada si șeleva gavrtsodes, are 6 de nimili da, ukve sashe de gzebis infekcija gvetskeba. Klinikurat, rogor vlindeba infekciebi. Khshiresi simptomi, gretsodebuli triada, es aris gakhshirebuli shardva, tsvada tkivili diskomforti moshardvis dros, tkivili shardzbushti saprojektsio midamoshi. Es aris zigitadi gamvlineba, ra tkva unda. Tu rtuldeba temperatura? Turtul de pe temperatură, uco ce ne unda dau sfat. Odi cartul le bebe zeci de salge vi s-au oblut. Cer. Unda dau sfat. Am și întrebat și diagnoze. Unda cam uite în otrom esari uco e acum vali să aștept zebi simpecția. Tu es procese. Cer ki de șalți buști tare. Și am parcul de ce un argbox. Temperatura lui reacția. Im și întrebat și tu. Tirmeliți aris am situație și am antrebit procese și cartul. Dar es asit cu atimpecțiuri. Alga mi-i da uke tirkmam de, da șeicra tirkmis ksolși, a kuke dalien zimetari sakme, saris zelist kivili, șemcimineba, tscheleba, oplianova, magis tnevis dacema, magis pirikit amateba, rad șeleba uke lamis urosepsisande mi-i
Anu, როდესაც ადამიანს აღენიშნება მსგავსი ტიპის კლინიკური ნიშნები, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, არანაირი თვითკურნალობა, არანაირი თავისით გაივლის. ყველა შემთხვევაში აუცილებელია ექიმთან ვიზიტი. დიახ, რა თქმა უნდა. Კიდევ ერთ მომენტს დავამატებდი სიმპტომებს, შარტმა შეიძლება თავისი სუნი შეიცვალოს, ან ისეთი სპეციფიკური ძაფრის სუნი, ასე ვთქვათ, მატარებელი გახდეს ადამიანი. Მეცაც ვიტყვი, არსებობს ეგეთი მცნება, ეგრეთ წოდებული უსიმპტომო, ასიმპტომური ბაქტერიურია, შესაძაც არანაირი სხვა გამოვლინება არ არის, არც ტრიადის სახით ჩამოთვალე. Ერთადერთი გამოვლინება არის ეს შარტ, შესაძაც აქვს სპეციფიური სუნი, ძალიან ასე ვთქვათ, ხიზლად უნდა ვიყოთ მაგ დროს და დიდი ალბათობით უკვე შარდის საერთო ანალიზში ეგრეთ წოდებული ნიტრიტების ტესტი პოზიტიურია და ათესით ბაქტერიოლოგიით უკვე ვლინდება ნაწლავი შხირი. Რამდენად სერიოზული შეიძლება იყოს ესეთი ჩუმად მიმდინარე უსიმპტომო ციститი, მიუხედავი ციститი შემდგომი გართულებების თვალსაზრისით? ისეთ რაშია საქმე. Organismში ეს რაღაც გარკვეული ბაქტერიული ომები ყოველთვის მიმდინარეობს და მაგაზე აუცილებლად ვიტყვი კიდევ და რაღაც მომენტში ორგანიზმში თუ რაღაც ცვლილებები ხდება, იმუნიტეტის დაქვეითება არის და ესე შემდეგ, ეს ძალიან სერიოზული პრობლემის, ასე ვთქვათ, კლინიკაში უკვე მანიფესტირებას მოახდენს. ხშირია შემთხვევა, როდესაც ეს პრობლემა ეღოდება ესეთ ფიზიოლოგიურ მოვლენას, როგორც არის ორსულობა. ორსულობის დროს შეიძლება გამასწორდეს ამის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, არ არსებობს ახლა სიტუაცია, როდესაც შენ მანამდე გაქვს ეს საშიშტი გზების ინფექცია და აი რაღაცა კუდი ორსულობის პერიოდში არ მოიქნიოს, იმიტომ რომ სულ სხვა ფიზიოლოგიური ცვლილებები არის იქ შარდის გამოდინების დაყოვნება არის ნაყოფის ზეწოლის გამო, იქ შარსაწვეთების შეკუმშვადობა უფრო ნაკლები არის და რაღაც მომენტში აი ესეთი პატარა წვრილმან დეტალებს ელოდება ეს ბაქტერია და მერე უკვე ვლინდება. ბატონო ალექსანდრე, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ძირითადად ქალბატონებზე და მოდით მამაკაცებზეც ვისაუბროთ. რა გართულებები შეიძლება მოყვეს ამ შემთხვევაში? მე უგულისხმობ რეპროდუქციული კუთხით ქრონიკულმა ანთებებმა. Da, რახან მამაკაცები ახსენე, თქვა თუ შეიძლება რომ იქ თქვა არ იყოს ნაწლავი ჩხირი გამომწვევი და რაღაც ვენერიული სხვადასხვა დაავადების დროს, სქესობრივი გზებით გადამდები დაავადების დროს, ეს სხვა პათოგნომური მიზეზებით გამოწვეული ციститი რამდენად არის ხოლმე მამაკაცებში? Კლასიკური მცნება არის, რომ შესაძაც აქვს მამაკაცს საშიშტი გზების ინფექცია და ჩვენ რაღაც შარდის ბუშტის სკენს ვერ პოულობთ, მაგალითად პირობით ატვაბო მწინამდება, ჯირგვის ჰიპერპლაზია არ არის, ნარჩენი შარდი არ არის. სხვანაირად მამაკაც საშიშტი გზების ინფექცია ვერ დაემართება, თუ რაღაცა სხვა მიზეზი, ფარული მიზეზი არ მიმდინარეობს მის ორგანოში. Მაგალითად იგივეს ფარულად მიმდინარე სქესობრივი ზით გადამდები ინფექცია, როდესაც ინფექცია უკვე პროსტატაში შეიჭრა, საცისებრ ბუშტუკებში გავრცელდა, იქ რაღაც გარკვეული რეზერვუარად წარმოიქმნება. აქედან გამომდინარე, რომელი დაავადებებია ეს, რომ გავაგებინოთ ჩვენ მაყურებლებს, აი ეს სქესობრივი ზები გადამდები დაავადებები, რომლებიც შემდგომში შეიძლება გამომწვევი გახდეს საშარდე გზების, აი თუნდაც ციститის გამომწვევი. ციститის გამომწვევის სქესობრივი ზით გადამდები ინფექცია ვერ გახდება, იმიტომ რომ მას ეს რაღაცა არ ზალუს, მაგალითად ქლამიდიას ეს არ შეუძლია რომ გააკეთოს შარდზუში მივიდეს და იგივე გააკეთოს ანთირკლამდი ავიდეს, ან იგივე გონორეას, მაგრამ მათ შეუძლია მიმიცირება მოახდინონ მსგავსი ჩივილებს, იმიტომ რომ თუ მაგალითად ეგრეთ წოდებული შასადენ მილს იგივე ქლამიდია ან გონორეა გავლის და ლამი შარდზბურთის ყელამდე მივა, იგივე ციститისთვის დამახასიათებელი სიმპტომები არის. მამაკაცი შეიძლება 24 საათის საფეხარში იჯდეს, მუდმივი მოშარდის სურვილი კონდეს და ეს შემდეგ და ეს შემდეგ. ეხლა ვენეროლოგიაში თუ გავალთ, ეხლა ეგრეთ წოდებული წინა შასადენი მილის, წინა ნაწილი შასადენი მილის ანთება და უკანა ნაწილი უკვე ეს პროსტატა არის და შარდზბურთის ყელი არის. იგივე ქლამიდია ნომერ პირველი სქესობრივი ზით გადამდები ინფექცია არის. მასთან ახლოს არის იგივე ურეა პლაზმა, მიკოპლაზმები, გონორეა. ხშირად ეს მიკოპლაზმა და ურეა პლაზმა და იგივე გარდნერელა მამაკაცს ჩვეულებრივი მისი ყოველდღიური პარტნიორისგან შეიძლება ასე ვთქვათ, გადაედოს, ვინაიდან მის პარტნიორთან ეგრეთ წოდებული საშოს ფლორის დარღვევა განვითარდეს. საშოს ფლორის დარღვევის დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამომწვევი ამისი და ასე ვთქვათ, აღმოჩენა, თუ შეიძლება ითქვას, ეს არის გარდნერელა ვაგინალისი, რომელიც იგივენაირად მამაკაცში შეიძლება ცხოვრდეს და თელი რიგი პრობლემა გამოიწვიოს.
ამავდროულად ორივე მოდის ვიზიტზე ქალბატონთან არის კლასიკური საშტეგზების ის კლინიკა სურათი ხოლო მამაკაცთან ეგრესირებული პროსტატის გამოვლინება. Აქედან გამომდინარე ისევ და ისევ მივდივართ იმამდე რომ ამ პრობლემის თავი და თავი არის ქალბატონში მომხდარი ნაწლავური ფლორის დარღვევა, რამაც მერე საშოს ფლორის დარღვევა გამოიწვია, ამან მერე კიდევ საშტეგზების ინფექცია გამოიწვია და ეს ყველაფერი მერე მამაკაცზე აისახა. Აი დაახლოებით ესეთი ჯაჭვური რეაქციები მიმდინარეობს წყვილებშიც თუნდაც. Რამდენად ექვემდებარება კურნალობას ქრონიკულად მიმდინარე ციститები, როგორც ვიცით, ეს წვავდება ხოლმე პერიოდულად რაღაცნაირად ხდება რემისიის ფაზა და მერე წვავდება. Როგორ წესი, როდესაც ადამიანს ერთხელ დაემართება ციститი, ძალიან დიდია უკვე მასში ალბათობა, რომ ამ ციститმა განმეორებითი ხასიათი მიიღოს, ხომ არ მეშლება რაღაცა. Არა, აბსოლუტურად მართალი ბზანებ. Იმიტომ რომ ერთხელ შეიძლება დაემართოს და ამით ყველაფერი დამთავრდეს, მაგრამ მეორეჯერ და მესამეჯერ თუ დაემართა, ესე იგი მასში არის რაღაცა მექანიზმი ჩადებული და ეს ძალიან რთული მექანიზმი არის და თქვენ აბსოლუტურად სწორად ბზანეთ. Განმეორებები ამას ეწოდება მორეციდივე საშადეგზების ინფექცია, რომელიც რაღაცა ფაქტორთან არის შეიძლება შეჭდული, ან პირიქით არანაირი ფაქტორთან არის ეს დაკავშირებული. Მორეციდივე საშადეგზების ინფექციის მართვა ძალიან რთული არის, აქ არის კომპლექსური მიდგომა საჭირო. Იმიტომ რომ ყოველი რეციდივის დროს ჩვენ ვერ გამოვიყენებთ ანტიბიოტიკს. Antibiotics მოძებს მთელი რიგი გვერდითი მოვლენები, antibiotics ძდებს რეზისტენტობის ზრდა და ეს შემდეგ და ეს შემდეგ. Tu, ქალთან ჩვენ გვაქვს მორეციდივე საშადეგზების ინფექცია, ტაქტიკა არის შემდეგნაირი. Პირველი, ნაწლავის ფლორის მოწესრიგება. Არსებობს პრეპარატები, რომელიც თავად ნაწლავის ხირს შეიცავს. Ანუ პრობიოტიკი არის ესეთი და ჩვენ ასე ვთქვათ, ასპარეზი გადაგვაქვს უკვე თავად ორგანიზმის არის პასუხისმგებელი თვითონ დაამარცხოს ეს თავისი მორეციდივე საშადეგზების პრობლემა, რაც გენეტიკურად უკვე ჩადებულია მასში. ეს პრობიოტიკი, რომელიც შეიცავს ნაწლავის ხილს, ებრძვის ამ პათოლოგიურ ფორმას ნაწლავის ხილისა და ყველა მისი საკვები რესურსის ნიადაგის იქ მიმაგრების წერტილში მას ასწრებს და ის ასე ვთქვათ ობოლი რჩება და ის ნელა მათი პოპულაცია იკლებს და იღუპება და ის გადის. ეს პირველი ბრძოლა ნაწლავის ფლორაში, ნაწლავის მიკრობიოტის გაუმჯობესება. Მეორე უმნიშვნელოვანესი პრობლემა არის საშოს მიკრობიოტის გამომჯობესება. უზარმაზარი რაოდენობის კვლევი დადგენილი არის, რომ ჩვენ ადრე დოდერლენის რო ვეძახდით, ეს არის წინა საუკუნეების გადმონაშთი. Დღეს 2008 წლის შედეგად ადამიანის ყველა სივრცის მიკრობიოტა იქნა შესწავლილი, მათ შორის თვალში და სივრცის და იქაც აკი აღმოაჩინეს გენსეკვენირებით სხვადასხვა ტიპის ბაქტერია. Და საშოში ჩვენი ასე ვთქვათ თეთრი რასის ქალბატონისთვის დამახასიათებელი არის ლაქტობაქტერია კრისპატუსი. ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ქალს ლაქტობაქტერიო კრისპატუსი შემცველი პრეპარატები და ისინი მიიღებენ უპირველეს მონაწილეობას რომ მოაწესრიგონ საშოს ფლორა. Და მესამე ეტაპი არის იგივე ლაქტობაქტერია კრისპატუსი შედის შალძბუშტში და ის ახდენს შალძბუშტის ლორწოვანის ასე ვთქვათ ამოფენას გენსეკვენირება მაჩვენა რომ 32%-ში შალძბუშში ყველას გვექონა რომ სტერილური უნდა იყოს. ჩვეულებრივი კულტურალური კვლევებით ის სტერილური არის, მაგრამ გენსეკვენირება ყოველთვის იქ პოულობს, ყველგან პოულობს ნებისმიერ ბაქტერიას და იქაც არის ლაქტობაქტერია კრისპატუსი და ამ ნაწლავის ხილს იქა მიმაგრების უფლებას არ აქვს. Რამდენი საინტერესო ინფორმაცია გავიგე დღეს და შესაბამისად, აი ეს სამაგი დარტყმა იმისაწინააღმდეგოდ რომ აი ეს გამუდმებითი მორეციდივე საშტეგზების ინფექცია რო არ კონდეს. აღწერილი არის ქალბატონები, რომელსაც 15 და მეტი რეციდივი ემართებათ ერთი წლის განმავლობაში. კი, ნამდვილად. Და ყველაზე მთავარია, ყოველი რეციდივი ამ შარდიზბურთის ლორწოვანს კლავს. Და უკვე მივდივართ გაუთხებელ პრობლემასთან, რაც არის უკვე ქრონიკული ციститი. Და მოდი ვისაუბროთ პრევენციაზე. წყალი. კი ბატონო, წყალი. მთელი რიგი კვლევა არის. ჩატარებული, სადაც ეგრესირებული კოლეჯის გოგონა სტუდენტები გამოკითხეს, შეისწავლეს მათი წყლის მიღების, ასე ვთქვათ, რაოდენობა და მათი საპერფარეშოში შესვლის, ასე ვთქვათ, სიხშირე. Და პირდაპირ კორელაცია წავიდა იმ გოგონებთან, ვისაც ეს ნაკლები აქვს და სითხის ნაკლები რაოდენობით იღებს, იქ იყო შემთხვევები ლიდზე ნაკლები მაგალითად და ასე ვთქვათ, მთელი დღე ის განმავლობაში შეუძლია არ შევიდეს საპერფარეშოში. მათ რა თქმა უნდა გაცილებით
meti sigurit de mașină. Irați ceva, mecanicuri. Mecanicuri atirați ceva. Rătcoam unde este polum de mai tare, să acumarese. Rătcoam unde cu ebist esiaris damu că de bolii. Mi toram ce atare bolii cu leva să dați veganuri cu ebist mi de bare. Ba paciente pși. Tecșmeti procentit n-a clebi aris aștept exebis infecția. Mi toram n-ați avut microbiota ziare. Să ubari da. Etili bacterie bie a iam sud bacterie bie să se tocat ebrzuiz da. Mi toram ce un stilobtrom a sebe n-ați microbiotis, შემცვლელი პრეპარატების დამნიშვნელ ჩვენს პაციენტებთან და ამანაც დიდი შედეგი მოგწეს. Რა თქმა უნდა, საშოს ჰიგიენა მნიშვნელოვანი არის. Აქ სქესობრივი დადამდები ინფექციები ძალიან დიდი დარტყმა არის. Აქ სპეციალური ტრუსი, სინთეტიკა, არ არის თვალსასურველი, გაუთავებელი, ამ დუშინგი, აი ამ ჰიგიენური საშუალებები. Ჩვენ სხვათაშორის წარმოდგენილი გვაქვს აქ ჰიგიენური საშუალებები, რომლებიც საშუალებას იძლევა, რომ სუფთად იქნეს და ჰიგიენურად შენარჩუნებული ცაცვალი. Რა თქმა უნდა, თქვენ ვერ წარმოვიდგენთ, რამხელა პრობლემა არის საშიშთა გზების ინფექცია, წოლიარე და ჰოსპისის პირობებში არსებული გივე ქალბატონის და იგივე მამაკაცის ცხოვრებაში. Randomat შეიძლება gahtes, sașarde gzebis infecție, bișendcom și șardis și ucaveblobis mizis. Zogata, teseti, kaușiri, arguax, eseti, pirdapir rom, sașarde gzebis infecție, amerehteba șardis și ucaveblobis mizis, imtorom șardis și ucaveblobis, tauis, iatasi, kamuzoi, factorii aux, magram, bolot lebia, amaze, amimartulebaze, zalian, debri, vipicreda, sașarde gzebis infecție. Da, șardis buștis microbiomis, urobiomis, ezahien, misi darhueva, ahteba, egrețo de boli hiperactivului șardis buștis formis mizezi, egrețo de boli urgentului forma, nu momente da veroasre mislas. Es forma asactan ertat matulos, magra mahal gazda gogonepsi zalian șiriaris. Da, mai însu tulirom, sașos floris darhueva, da, im, cuen twist, outslebele, crustobuli, ocros, lactobacteria, lactobacteria, crispatusis, donis, cuetri, varna, canapirobepsimazrom, șardis buștis, lurțovani, aris, dazienebuli, es microscopiul, procesiaris, magram sacmarisia, im, gogonam, sitheț, armigo, sacmarisia, odinobit, misi șardic nebazalian, mahal concentrebuli, da, lurțovani, mas misseb signals, moșardvisagen, da. Nu, შეიძლება მიაცროს, შეიძლება ვერ მიაცროს. Აი ეს კორელაცია და ეს ტენდენცია ამაზე ძალიან ინტენსიურად მუშაობდა, ვიძიებ ინფორმაციას და ეს დასრულდება. Იმ ქალბატონებში, ვისაც აქვთ საშოს ფლორის დარღვევა, მათ უფრო მეტ წილად აქვთ შარდის უნებლიე შეუკავლობის, ეგრეთ წოდებული ურგენტული ფორმა. Უფრო მარტივად რომ აუხსნათ ქალბატონის, რა შემთხვევაში იქნება, ვთქვათ, ურგენტული ეს შარდის შეუკავლობა და რა შემთხვევაში იქნება სტრესული. Თუ ქალბატონს აქვს შარდის შეუკავლობა, მაგალითად მას მოუნდა ძანებითი მოთხოვნა მოშარდვაზე და ის იძულებულია საპირფაშეს გაეშურვოს, ეს არის ეგრეთ წოდებული ურგენტული ფორმა, ანუ ჰიპერაქტიული შარდის. Ანუ ძანებითი რა სიცოს, ანუ იმპერატიული მოთხოვნა. Იმპერატიული მოთხოვნა. დიახ, ეს არის ურგენტული ფორმა. Უნდა გაიქცეს სასტრაფო თვალში. Უნდა გაიქცეს სასტრაფო საპირფაშეში. Და მეორე არის შარდის დაძაბვითი შეუკავლობა, ანუ სტრესული ფორმა, როდესაც ადამიანი ქალბატონი მაგალითად დაახველებს და აცემინებს სიმძიმეს, აწევს კიბეზე ჩაირბენს, მოძრაობს და აი ამ დროს ნელა ჟონავს. Vinaidan, აქ უკვე სფინქტერის კომპონენტის შეკუმშვადობა ჩაკეტვა არის შესუსტებული და აი ამას უკვე ეწოდება შარდის დაძაბვითი ფორმა ან ინგლისურიდან თარგმანი იქ სტრეს ფორმა არის. Ჩვენ აქ უროლოგიური საფენები გვაქვს კამფედის წარმოდგენილი და ამის მაგალითზე თუ შეგვიძლია განვიხილოთ როდის რა არის ყველაზე უპრიანი რომ გამოიყენონ პაციენტებმა. Კამფედს აქვს ეს არის აქ მოწოდებული ჩვენთვის უროლოგიური საფენები. Ხედავთ რომ გენდერულად განსხვავებული არის ფორმა, აბსოლუტურად ანატომიური ფორმა არის ამ საფენის, მორგებულია იმაზე რომ ტარების დროს არანაირი დისკომფორტი ვიზუალურად პრობლემა არ შექმნას და ჩვენ რო ვიდრე ქალბატონი ან მამაკაცი არის კუნალობის პროცესში, მაგალითად ის დადის ჩვენთან ეგრესირებული მცირე მენჯის კუნთების რეაბილიტაციაზე, სპეციალური სავარძელი არის, რაც ამ კუნთებს აძლიერებს და ავარჯიშებს, მას ამ დროის განმავლობაში შეუძლია გამოიყენოს ეგრესირებული უკვე შედარებით ადვილი იოლი ფორმის, ანუ რაოდენობრივად დანაკარგი, სადაც ნაკლები არის უროლოგიური საფენები. მას აქვს სპეციალური ზედაპირი, რომელიც იქ იწობს შარდს, მასში შემავალი გელი ახდენს მის გადანაწილებას თანაბრად, მაქსიმალურად იცავს ადამიანს კანის გაღიზიანებისგან, სუნისგან და მთელი დისკომფორტისგან, რაც ამ სოციალურ პრობლემას მოსდევს. ვიდრე ეს კურნალობს, თუ უკვე ჩვენ
metat gamohatuli da meti intensiobis problema gvaus, ukve ak aris tsarmodgenili trusebi uprosebistvis. Specialuri trusi aris, romelsats is itsmebs. Ai ekats aris etikirebaze datanili, rom sunis da shardis gamojonvis chamketi mekhanizmi aris absoluturat khairgamtari zedapiri aris bambiseburi gverditi kantebit, ratskans practiculat araghizianebs da convens qualanairi astvat sashuleba aqs datsvebuli egresodebuli urologiuri sapenidan damtarebuli ezetsrebi da nebismeri movlis sashulebit amartulebs. Patron Aleksandre, ai uzarmazari madloba. Erti siamovneba tkveni musmena. Madloba didi. Akhla ki imunitetshi reklamis droa, reklamis shemdeg chven lav dagibrundebit saintereso tema. Imunitetul reclamii შემდეგ იმედის ეთერში ბრუნდება. Საუბრობთ როგორ მოემზადოთ სასუნთქი გზები სეზონური ინფექციების საპროფილაქტიკოდ და დავიცვათ თავი ვირუსებისგან. Და სანამ სტუმართან საუბარს გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს ჩვენი პარტნიორების შესახებ. Გადაცემის სპონსორია GM Pharma, ის წარმოადგენს საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანიას, რომლის მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური საკვები დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნებსა და საქართველოს GMP-ის სერტიფიცირებულ საწარმოებში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. Გადაცემის პარტნიორია წყალი მთის, დალია წყალი მთის და შეიგრძენი სიცოცხლეს სრულყოფილება. Წყალი მთის მათვისა, ვისი ცხოვრება ცავსია ენერგიით. Და ჩვენი გადაცემის პარტნიორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Კატარაქტის მკურნალობაში ოფთალმიჯი იყენებს მხოლოდ ამერიკული კომპანია ალკონის პრემიუმ ხარისხის და ძვირადღირებულ ბროლებს. Კლინიკის გადაწყვეტილებით ალკონის ბროლები გამოიყენება საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში. Pacientებისთვის დამატებითი გადასახადის გარეშე. Დროა. Დროა ჩვენი სტუმარი მოვიწვიოთ სტუდიაში. გთხოვთ ქალთო ნანა. Ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით უყვართ ალერგოლოგების სტუმრობა ჩვენთან. გთხოვთ დაბრძანდეთ. Ქალბატონო, გთხოვთ, მიირთვათ წყალი. მოგვიახლოვდა ცივი სეზონი. Გრილის სეზონი. Და რა თქმა უნდა, ფაქტურად დადგა. დადგა. Და რა თქმა უნდა, ალბათობა ინფექციების აფეთქების, განსაკუთრებით რესპირაციული დაავადებების აფეთქების არის კვეთრად მომატებული საზოგადოებაში. ეს იქნებიან ბავშვები, ზრდასრულები თუ სხვა ადამიანები. Მოდით ახლა ვისაუბროთ სწორედ აი ამ აქტუალურ თემაზე. Ინფექცია, რესპირაციული და მისი პრევენცია. Მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Practiculat, ყველამ უნდა გავითვალისწინოთ პრევენციული ღონისძიებები, სხვადასხვა პროფილაქტიკური საშუალებები, რომელიც ძირითადად ორ მიმართულებას მოიცავს. Პირველი, ეს გახლავთ, ჰიგიენური თვალსაზრისით მოწესრიგება და პრევენცია ინფექციის განვითარებისა, რომელიც თავისთავად გულისხმობს მარტივი ჰიგიენური ელემენტარული ნორმების დაცვას, რომელიც ჩვენ კარგად ვისწავლეთ COVID პანდემიის დროს, ამიტომ აღარ შეგაწუხებთ და შეგაყოვნეთ ამ თემაზე საუბრით. Და მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი ორგანიზმის ინფექციებთან ბრძოლის მთავარი ფარის, ჩვენი იმუნური სისტემის გაძლიერება, გაყოჩაღება, რაც თავისთავად ასევე სხვადასხვა ფაქტორებთან გახლავთ დაკავშირებული და დამოკიდებული. Ამ ფაქტორებიდან უმნიშვნელოვანესი გახლავთ ერთის მხრივ ჯანსაღი გარემო, რომელიც თავისთავად გულისხმობს ჯანსაღ და პოლუტანტებისგან თავისუფალ გარემოს, ნაკლებ მწეველს ჩვენ სირგლივ, ნაკლებ თამბაქოს უკვამს. მეორეს მხრივ კი ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც დაკავშირებულია ასევე ჯანსაღკვებასთან, აუცილებელ ფიზიკურ აქტივობასთან, სტრესის შემცირებასთან, რომელსაც რა თქმა უნდა დღევანდელი ცხოვრების რიტმისგან დამოკიდებულებით ვერ გავექცევით, მაგრამ უნდა ვისწავლოთ სტრესის მართვა. Და ასევე უმნიშვნელოვანესი გახლავთ ძილის რეჟიმის მოწესრიგება. Და ეს ყველაფერი ერთად აღებული, ეს იქნება ჯანსაღი გარემო თუ ჯანსაღი ორგანიზმი, ხელს უწყობს სწორედ იმ მნიშვნელოვანი და უმთავრესი ფარის სწორად და ფუნქციურად მუშაობას, რომელსაც იმუნური სისტემა ქვია. Რომელიც დამეთანხმებით, რომ ეს არ არის ჩვენს ორგანიზმში არსებული ერთი ორგანო. Იგი გახლავთ საოცარი კოლაბორაცია და ერთობლიობა.
სხვადასხვა ორგანოს, უჯრედების, ქსოვილების, ცილების, ერთობლივი საქმიანობისა, რომელიც მუდმივ რეჟიმში, საბრძოლო ბატალიებში გახლავთ სწორედ აი ამ ინფექციურ აგენტებთან ჩართული და აი ამ ფუნქციონირების განმავლობაში უზრუნველყოფენ ჩვენი ჯანსაღი ცხოვრების წესს, უზრუნველყოფენ იმას, რომ დავამარცხოთ ეს მიკრობები, რომელიც მარტო სასუნთქი გზების ინფექციური აგენტები ცნობილია და დათვლილია, რომ 200-ზე მეტი არსებობს და ისინი მუდმივად ზემოქმედებენ ჩვენს ორგანიზმს. Რატომ მაინდამაინც ცივ სეზონში? Რატომ ხდება, რომ ცივი სეზონი მეტწილად განაპირობებს აი ამ მსგავსი რესპირატორული ინფექციების აფეთქებას? Ცივი სეზონი გახლავთ სწორედ ხელსაყრელი გარემო ამ ტიპის ინფექციური აგენტების გამრავლებისთვის, მასი გავრცელებისთვის და მეორე მხრივ ორგანიზმის ბარიერული ფუნქციის რღვევისთვის, რომელიც ხელს უწყობს მათ შეჭრას, მათ გავრცელებას და აქტივაციას ორგანიზმში. ქალბატონო, თქვენ ახსენეთ სუმთლიანად, ძალიან კარგად, რა არის იმუნური სისტემა თუ რისგან შედგება და მოდით ახლა ყველა ის რჩევა მივცეთ კონკრეტული, თუ როგორ გავაძლიეროთ ეს ჩვენი იმუნური სისტემა. Და იმასაც დავამატებდი, რომ ის, რაც თქვათ, ჩვენს იმუნურ სისტემას გააძლიერებს, გარემო ფაქტორები, შინაგანი მოწესრიგებულობა, იქ კარგი ძილი, კარგი კვება, ძროული დასვენება, ეს არის იდეალურ შემთხვევაში. Მე იშვიათად მეგულება ადამიანი, რომელსაც ეს ყველა ფაქტორი აქვს ესე წყობში მოყვანილი. Ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? გიორგის კითხვას დავამატებთ. Да. Эсэ იგი, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვუწყობთ ხელს და ორგანიზმი სწორედ იმიტომ არის და იმიტომ არის საოცარი ეს იმუნური ბალანსი, სხვადასხვა ორგანოების კოლაბორაცია და ერთობლივი მუშაობა, რომ სწორედ აი ამ უამრავ წინაღობას ებრძვის და უდგას როგორც ფარი. Მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა მოცემულობა. Როდესაც ადამიანი ამ ხელშეწყობით თუ მეტნაკლები ხელშეწყობით თუ ამის გარეშე ახერხებს ამ ყველაფერს და პაციენტების უმრავლესობა, რომელთანაც დარღვეულია სწორედ ეს ბალდის ბალანსი და რომელსაც ჭირდება სამედიცინო ჩარევა. Ის რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი გვჭირდება, ეს ყველასთვის აპრიორია და ყველამ უნდა შევეცადოთ ამის განხორციელება. Თუმცა სად არის სამედიცინო პრობლემა? Სამედიცინო პრობლემას მიეკუთვნებიან ის პაციენტები, რომელთაც ეგრეთ წოდებული მორეციდივი, ანუ ხშირი ინფექციებით ავადობა ახასიათებს. Და აუცილებელია განსაზღვროთ, რას ნიშნავს ხშირი ინფექციით ავადობა. Ეგ განსაკუთრებით ბავშთა ასაკი გახლავთ მოწვლადი და ბავშთა ასაკში გახლავთ სწორედ ხშირად ავადობა სასუნთქი გზების ინფექციებით წარმოდგენილი. Ეს გახლავთ არა ის, რომ ერთხელ ან ორჯერ შეიძლება ავადობდეს ადამიანი და ეს უკვე პრობლემას წარმოადგენს. Არამედ ნორმად, ნორმის დიაპაზონად ითვლება 4-დან 8 ინფექციამდე ავადობა ბავშვთა ასაკში. Უკვე 8 ინფექციაზე მეტი ითვლება მორეციდივე და ხშირი ხასიათის ინფექციად, რომელსაც სამედიცინო ჩარევა ჭირდება. Მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ თითოეული ეს ინფექცია იყოს დროში არა განხანგრძლივებული, არ რთულდებოდეს სიღრმისეული სამედიცინო პრობლემებით. Შესაბამისად, იქ სადაც გვაქვს განხანგრძლივებული მიმდინარეობა, სადაც გვაქვს გართულებული სიტუაციები, სწორედ ეს პაციენტები საჭიროებენ სამედიცინო ჩარევას და ერთ-ერთი სამედიცინო ჩარევის ერთ-ერთი იარაღი, რომელიც ამ დროს ჩვენ შეიძლება ჩვენს იმუნურ სისტემას მივაშველოთ, ეს გახლავთ ის ფარმაკოლოგიური ჯგუფი, რომელსაც უწოდებენ იმუნომოდულატორებს და სწორედ მათი გამოყენება გვაძლევს იმუნური სისტემის გააქტიურების, მისი მოდულაციის და არა სტიმულაციის ფუძეს, რომელიც შესაბამისად უკვე გვაძლევს შესაბამის ეფექტებს. მაყურებელს განვმარტოთ, რა სხვაობა სტიმულაციასა და მოდულაციას შორის იმუნიტეტის? იმუნური სტიმულაცია, ეს არის მარტივად და გასაბგებად რომ ვთქვათ, იმუნურ მექანიზმებში უხეში ჩარევა, რომელიც დღესდღეობით მიჩნეული სამედიცინო წესების მიხედვით არ არის სასურველი პაციენტის მკურნალობის დროს. Რაც შეეხება იმუნომოდულაცია და მეთანხმებით, რომ იგი უზრუნველყოფს
ara გააქტიურებას, ara stimulatsias, aramet აღადგენს ნორმალურ ბალანს. Ტყობში მოყავს და დაბრუნებას მის ნორმულ მდგომარეობამდე და სწორედ ამიტომ გახლავთ პრიორიტეტი და არჩევანი იმუნომოდულატორული საშუალებების გამოყენება. Ქალბატონო, ჩვენთან სტუდიაში არის წარმოდგენილი ასეთი პრეპარატი. Მოდით მაყურებელს უფრო კონკრეტულად აუხსნათ თუ რა არის ეს ბაქტერიული ლიზატი. Bacteriuli lizati gahlavt სწორედ იმუნომოდულატორული ჯგუფის პრეპარატების ერთ-ერთი პოპულარული წარმომადგენელი. Ჩვენს ქვეყანაში მისი ხელმისაწვდომი ვარიანტი გახლავთ სწორედ ის მიჟენი, რომელიც გახლავთ პოლივალენტური, ანუ მრავალი ბაქტერიის ლიზატზე დამზადებული ესეთი პრეპარატი, რომელიც უზრუნველყოფს ორგანიზმში სწორედ აი ამ ბაქტერიების საწინააღმდეგო ანტისხეულების გამომუშავებას, შესაბამისად მდგრადი იმუნური პასუხის შექმნას, რაც თავის მხრივ განაპირობებს სხვადასხვა ინფექციებისადმი ორგანიზმის მდგრადობას. Anu მათთვის ჭიშკარი უკვე აღარ არის ღია ორგანიზმის ამ პრეპარატების მოქმედებით, ეს ერთი. Მეორე, ხელს უშლის მათ გავრცელებას და ინფექციის გავრცელებას ორგანიზმში. Მესამე, აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ გართულებას აგვაშორებს, სხვადასხვა ინფექციური პროცესების გართულებას აგვაშორებს თავიდან და უკვე მიმდინარე პროცესის დროს ხელს უწყობს უკვე დაზიანებული ქსოვილების აღდგენას და მათ რეგენერაციას. Anu მაგალითად რომ შევადაროთ რაღაცა მიკროაცრები ვით არის, anu სხვადასხვა ბაქტერიების კომპონენტები შეკავს ორგანიზმში აბის სახით და ორგანიზმი იწყებს მათ წინააღმდეგ საბრძოლველი ანტისხეულების გამომუშავებას. Მაგრამ ეს თვისება აქვს მხოლოდ აცრას, მაგალითად რომდესაც რაღაცას აცრას აკეთებ და ხდება იმუნიტეტის მოდულირება, როგორც წეხან ახსენეთ. Მაგრამ ჩამოთვალეთ კიდევ ბევრი სხვა, ასე ვთქვათ, მოქმედების მექანიზმები, რომლებიც აცრებისგან განსხვავებით ახლავს ამ პრეპარატს, კერძოდ ის მჟენს, რომ ანუ იქ ანთებასაც ებრძვის, გართულებასაც ებრძვის. Ანუ ამ კუთხით უფრო უნივერსალური საშუალებაა. Დიახ, აბსოლუტურად დაგეთანხმებით, იმიტომ რომ უწოდებენ კიდეც მას ორალურ, ეგრეთ წოდებულ ვაქცინაციას, რომელიც ვაქცინის, ანუ იმუნური პასუხის პარალელურად ასევე უკვე დაავადების განვითარების შემთხვევაში მის მიკრობის სწრაფ ელიმინაციას და აღდგენით პროცესებს უწყობს ხელს აღნიშნული პრეპარატის გამოყენება და მისი უპირატესობა პრეპარატის გახლავთ ის, რომ მიღების ფორმა გახლავთ სუბლინგვალური, ანუ ენის ქვეშ გასაწუწნი ტაბლეტი და შესაბამისად მას აქვს უნარი სწორედ აი ამ მიღების ფორმისგან დამოკიდებულებით აქვს უნარი იმოქმედოს როგორც ლოკალურ ადგილობრივ იმუნურ სისტემაზე, მოვათავსებთ რამას ენის ქვეშ, ანუ პირის ღრუში ზედა სასუნთქეს, რომელიც წარმოადგენს კარიბჭეს ყველანაირი ინფექციისთვის და პირველ ჭიშკარს, ზედა სასუნთქეში არსებული ლორწოვანში არსებული იმუნური უჯრედების აქტივაციას, კონკრეტულად იმუნოგლობულინი A-ს აქტივაციას უწყობს ხელს, რომელიც თავის მხრივ სწორედ პირველ კარიბჭეს წარმოადგენს და მდგრადი ფარი იქნება ორგანიზმში შეჭრილი სხვადასხვა მიკრობისადმი. Ანუ ეს ნათქვამი კიდევ ის, რომ ენის ქვეშ მიღების გზა აქვს, ეს არის სწრაფი შეღწევადობა, იმიტომ რომ ეს არის განსაკუთრებულად არის სიზარღვებით მომარაგებული, არ გაივლის კუჭნაწლავის ტრაქტს და შესაბამისად ტრანსფორმაციას ორგანიზმში სწრაფად ხდება საჭირო კონცენტრაციის მიღწევა სისხლში, ხომ სწორია? Და ეფექტის მიღება შესაბამისად უფრო სწრაფი იქნება. Ადგილობრივი ხახისათუ ლიმფური კვანძების გააქტიურება ხდება იმუნური პასუხის ადგილობრივი აქტივაცია, ის ნაწილი, რომელიც თავისთავად კუჭში ხდება, არ განიცდის ინაქტივაციას და ეს უკვე ჩართულია სისტემურ მოქმედებასთან, ანუ პრეპარატს აქვს როგორც ადგილობრივი ლოკალური იმუნური პასუხის მოდულაციის, ასევე სისტემური იმუნური პასუხის მოდულაციის უნარი. დიახ, ქალბატონო, რამდენი ხნით ადრე აღწევს მაქსიმალურ კონცენტრაციას ეს პრეპარატი, რომ უკვე ორგანიზმი იყოს მომზადებული? თქვათ, რამდენი კვირით ადრე, რამდენი დღით ადრე, თუ თვით ადრე შეიძლება პროფილაქტიკის? როგორ ვიცით, ანუ ჩვენ და აქვე კითხავთ და აქვე ამ კითხვის გაგრძელება იქნება, თუ მაინც გაგვეპარა ინფექცია, იმ შემთხვევაში თუ შეიძლება აღნიშნული პრეპარატის მიღება. დიახ, ესე იგი, როგორც მოწოდებულია და ჩვენთვის ცნობილია, რომ
sasunki gzebis, infekciebis, aktivaciis periodi, es ari shemodgomis meore nahevridan, tkvat gazapkhulis meore nahevramde. Unjobesia tu davastrebt aghneshnul proces, 1-3 tvit adre davitsqebt imunomodulatoruli preparatis miqebas, am shemtkhovashi is mijenze saubrob, romelits tavis mkhret gakhlavt shveitsaruli kompaniis mier shekhnili produkti, romlis momtsadebuli gakhlavt GM Pharma, romelits uzrunveqobs maksimalur kharisks aghneshnuli produktisa da soret ayam preparatis gamoqeneba 1-3 tvit adre misi tsesi gakhlavt eseti rom miqebas 3 tvis ganmavlobashi rotsa prof ლაქტიკურად ვიყენებ 10 დღიანი კურსით 10 დღე მივიღებთ 20 დღე დავიხსვენებთ 3 თვის განმავლობაში ანუ 3 ჯერ ვიმეორებთ 10 დღიან კურსს ეს შესაბამისად დაეხმარება იმუნურ სისტემას რომ იყოს უფრო მდგრადი ინფექციებისადმი და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ეს ეკუთვნის პაციენტების იმ ჯგუფს რომელთაც ხშირი ინფექციებით ავადობა ახასიათებთ და ამ ხშირი ინფექციებით ავადობიდან აი საინტერესოა რომ გამოიყოფა 4 ძირითადი ჯგუფი ხშირად მოაბადე პაციენტებიდან 50% პაციენტებისა ითვლება ბრჭყალებში ნორმალური ჯანმრთელობის მქონე პაციენტები, ეს ბავშვთა პოპულაციას ეხება ძირითადად, რომელიც მართალია ავადობენ ხშირად, მაგრამ მათ არ აქვთ არანაირი საფუძველი, ცნობილი საფუძველი, რომ მათ ჯანმრთელობას რაიმე პრობლემა უდგას თან. Ანუ იმ პაციენტების 50%-ს რომელთაც ახასიათებთ ხშირი ავადობა, ითვლება, რომ აქვს ჯანმრთელი იმუნური სისტემა და ჯანმრთელი ორგანიზმი. 30% პაციენტებისა საინტერესოა, რომ გახლავთ ატოპიური, ანუ ალერგიული პაციენტები. Სწორედ ალერგიული პროცესების მიმდინარეობა, ის, რომ მათი ძირითადი შოკ ორგანო არის სასუნთქი გზები, ერთ-ერთი ძირითადი, ის, რომ მუდმივად მიმდინარე ალერგიული ანთება და ალერგიული პროცესი სასუნთქი გზების, მათი იმუნური პასუხი ხელს უწყობს ასევე ინფექციური აგენტების შეჭრას, სწორედ ეს გახლავთ 30% ხშირად მოავადე პაციენტებისა, რომელიც მიეკუთვნებიან ალერგიულ პაციენტებს. 10% აი ესეა დათვლილი, გახლავთ სხვადასხვა ქრონიკული დაავადებებით მოაბადე, რომელთა ძირითადი პრობლემა უქმნის იმუნურ სისტემას პრობლემას, რომ იყოს მდგრადი და ეს გახლავთ სხვადასხვა ნევროლოგიური თუ კარდიოლოგიური და ასე შემდეგ პრობლემებით მოაბადე პაციენტები და მხოლოდ 10% აი ხშირად მოაბადე პაციენტების მხოლოდ 10% გახლავთ იქ, სადაც დაისმება დიაგნოზი, რომელიც გახლავთ პირველადი იმუნო დეფიციტი, ანუ იმუნური სისტემის დაავადება, რომელიც გენეტიკურად მემკვიდრეობით ხშირ შემთხვევაში გახლავთ განპირობებული და რომელიც ძირითად სამედიცინო პრობლემას წარმოადგენს იმუნური სისტემისა. Როგორც აღნიშნეთ, უმრავლეს შემთხვევაში ეს მდგომარეობა გახლავთ აბსოლუტურად მართვადი, თუ საქმე არ აქვს პირველად იმუნოდეფიციტთან. Და ძალიან საინტერესოა, როდის უნდა მივიტანოთ ეჭვი, რომ აქ არის სერიოზული პრობლემა, რასაც ჩვენ იმუნოდეფიციტს უწოდებთ, ხომ? Არსებობს 10 ძირითადი ესეთი გამაფრთხილებელი ნიშანი, რომელიც თქვა სამედიცინო სიღრმეებს გულისხმობს, ნუ ერთ-ერთი ეს გახლავთ 4 და მეტი შუაყურის ინფექცია, 2 და მეტი პნევმონია წლის მანძილზე, 2 თვეზე დიდხანს ანტიბიოტიკის საჭიროება, ღრმა ქსოვილების ინფექცია, სიცოცხლის მანძილზე განვითარებული სეფსისისა თუ მენინგიტის 2 და მეტი შემთხვევა და ასე შემდეგ. Თუ აი ამ მოცემული 10 გამაფრთხილებელი ნიშნიდან პაციენტთან ფიგურირებს 2 და მეტი ნიშანი, აქ უკვე ეჭვი უნდა მივიტანოთ იმუნოდეფიციტურ მდგომარეობაზე, რომელსაც სერიოზული გენეტიკური მათ შორის კვლევა-ძიება ჭირდება. Ყველა სხვა შემთხვევა გულისხმობს მდგომარეობას, რომელიც ძირითადად ჯანმრთელ პოპულაციას მოიცავს, რომლებიც ინფექციებს შორის აბსოლუტურად ჯანმრთელ მდგომარეობაში არიან, რომელთა ლაბორატორიული თუ დიაგნოსტიკური კვლევები ნორმის ფარგლებშია და გახანგრძლივება მათი არ გახლავთ 2 კვირაზე დიდხანს. Მათი ინფექციის მიმდინარეობის ხანგრძლივობა არის მაქსიმუმ 2 კვირა. Ჩვენ ვამბობთ, რომ საერთოდ ინფექციისთვის საშუალო დრო ეს არის 8 დღიანი მიმდინარეობა, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში ეს 2 კვირად შეიძლება გახანგრძლივდეს და თუ ჩვენ ვამბობთ, რომ 8, 10 და 12 ინფექციაც კი შეიძლება შეხვდეს ბავშვ წლის მანძილზე, სწორედ იმ პოპულაციაში, რომელსაც ჩვენ ჯანმრთელ ნორმულ მდგომარეობას უწოდებთ, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ 10 შეხვედრა და 2 კვირიანი მიმდინარეობა პრაქტიკულად 9 წელი ბავშვი ავადობს.
თუმცა ესეც კი არ ითვლება problema, სამედიცინო problema de imunodeficită. Ra asakidan sheileba am preparatis danishna patsiente. Is mijeni inishneba 6 tvis asakidan, 12 წლიდან და ზემოთ ინიშნება ერთი ტაბლეტი 6 თვიდან 12 წლამდე ნახევარი ტაბლეტი. Პრეპარატის გამოყენება შეიძლება როგორც საპროფილაქტიკოთ, ასევე მწვავე პერიოდში, რადგან ჩვენ აღვნიშნეთ მისი თვისება, რომ სწორედ დაზიანების შემთხვევაში ხალხს უწყობს რეგენერაციას ვირუსის თუ ბაქტერიის და სხვადასხვა მიკრობის ელიმინაციას, ანუ მათ გამოდევნას ორგანიზმიდან, სწორედ ამიტომ ის ინიშნება როგორც მწვავე, ასევე პროფილაქტიკის დროს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასთან ერთად არ არის უკუჩვენება და ინიშნოს საჭიროების შემთხვევაში ანტიბიოტიკოთერაპია, სხვადასხვა ხვლის საწინააღმდეგო საშუალებები, რადგან სასუნთქ სისტემას ეხება ამ დროს საქმე, ანუ ეს უკუჩვენებები მას არ აქვს. Ძალიან ბევრი საჭირო და საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ, მე მგონი დღეს მაყურებელს მთელი გადაცემის განმავლობაში, პირველ ბლოგშიც, მეორე ბლოგშიც, ყველაფერი კარგი ადრე თუ გვიან თავდება, დღევანდელი ჩვენი გადაცემაც დასრულდა ამ საინტერესო ინფორმაციით, ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, არანაკლებ საინტერესო ამბით. Გვიყურეთ და აიმაღლეთ თქვენი იმუნიტეტი.